ინდიაში დელეგაცია საპარლამენტო არჩევნების წინ არსებული სიტუაციის შეფასებას იწყებს. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის სპეციალური დელეგაცია უკვე თბილისში ია. ვიზიტის დროს დაგეგმილია შეხვედრები საარჩევნო კანდიდატებთან, ხელისუფლებასთან, ოპოზიციური პარტიების ლიდერებთან, მედია, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ასევე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან. როგორ მიმდინარეობს არჩევნებისთვის მზადება და როგორია წინა საარჩევნო პროცესში პარტიების აქტივობები? სპეციალური დელეგაცია მუშაობას 29 ივნის დაასრულებს და შესაბამისად ამის ანგარიშსაც დადებს. ამ ანგარიშს ჟურნალისტები პარასკევს დაგეგმილ პრეს კონფერენციაზე გაეცნობიან.